მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ ხედავთ, რომ ორი დასტაა. ორი დასტა, ორივე არის კლასიკური ტარო რაიდერ-ვეითის დასტა, ლოს კარაბელოს გამოშვება, გამოცემა. Მაგრამ ამ ორ დასტას შორის არის განსხვავება. ერთი არის ჩვეულებრივი სტანდარტული ფორმის, აი ესეთი. Ხოლო მეორე არის აი ასეთი წრიული. Ამ ორ დასტას შორის ის განსხვავებაა, რომ აი ამ წრიულ ტაროს შეუძლია გვითხრას თუ სად არის აი ეს ჩვენი მომავალი წარმატება გაჩხერილი. Წარსულშია უკვე და იმას არაფერი აღარ ეშველება, თუ მომავალშია, შორეულ მომავალში. Ანუ ესე იგი, რამდენად შორს არის ჩვენგან ეს წარმატება, ბედნიერება? Ახლოს არის თუ შორს არის? Რა უნდა მოვიმოქმედოთ? წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Რა უნდა გავითვალისწინოთ? დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე: რომელ სფეროში გაგიმართლებთ? Რა მოდის თქვენთვის სასიხარულო? რომელ სფეროში გაგიმართლებთ? ეს სფეროები აქ ჩამოვწერე: ოჯახური, ფინანსურ კარიერული, სწავლა, საზღვარგარეთ გამგზავრება, სასიყვარულო სფერო, სასამართლოში საქმის მოგება, ჯანმრთელობა. Და მოდით კიდევ ერთიც დავამატოთ: ჩანაფიქრი, ზოგადად რაც მე გამომრჩა. ჩანაფიქრი, ვინაიდან ყველას გვაქვს რაღაც ჩანაფიქრი, ხო? ჩანაფიქრი. აი ეს. ნახოთ აბა რა ხდება. ესე იგი, აქ ჩვენ სქემის მიხედვით გავშლით ტაროს. ესეთნაირად. აი ეს. პირველი. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რომელ სფეროში გაგიმართლებთ? რომელ სფეროში გაგიმართლებთ? რა მოდის თქვენთვის სასიხარულო? პირველი. ოჯახურ სფეროში გამართლება. მეორე. ფინანსურ კარიერულ საქმიანობაში გამართლება. მესამე. სწავლაში გამართლება. მეოთხე. საზღვარგარეთ გამგზავრებაში გამართლება. მეხუთე. სიყვარულში გამართლება. მეხუთე. წამი 3 4 5 6 აი ახ მე-6-ე სასამართლოში საქმის მოგება, მე-7-ე ჯანმრთელობა, ანუ ვიღაცა კურნალობის რაღაცა პროცედურებს გადის, რაღაც კურნალობს, დაბა ნახოთ შედეგი როგორი იქნება, ხო? და მე-8-ე ჩანაფიქრში გამართლება. Ეს ჩანაფიქრში გამართლება. გავნახოთ. პირველი. ოჯახური, ოჯახურ სფეროში გამართლება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ოჯახურ სფეროში გამართლება აქ ჩანს. მატრიარქატი, როცა ოჯახში ქალბატონია უფროსი, უფროსურად ქალბატონი უფროსობს. ლიდერია, ასე ვთქვათ. ჭკვიანი ქალბატონი, ინტუიციური ქალბატონი. აქვს აგრეთვე ტელეპატიური ნიჭიც და აგრეთვე სურვილი, რომ იყოს მატერიალურად ძლიერი. მის გვერდით ჩანს მამაკაცი, რომელიც ასევე სურვილით არის, რომ მატერიალურად იყოს ძლიერი. Ამ ქალზე მეტად უფრო მამაკაცია. მოდით ნახოთ გამართლება ოჯახში. ოჯახში გამართლება. მეტი აქტივობა, მეტი წინ გადადგმული ნაბიჯები. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ყველაფერი კარგად გათვლილი. ეს არის სერიოზული ოჯახი, სერიოზული ხალხი, რომელთაც აქვთ რაღაც ესეთი მიზნები, ჩანაფიქრები მატერიალურ სფეროში. მატერიალური.
ეს იქნება მაგალითად უძრავი ქონების შეძენა თუ აი რაღაც კარიერული ბიზნესი და ასე შემდეგ ფინანსური შემოსავლები. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ, რომ არ იქნება მოკლე დროში, იქნება რაღაც პერიოდში, მაგრამ აუცილებლად იქნება. აი ნახეთ, აუცილებლად იქნება. Მიზნის მიღწევა. Ოჯახში გამართლება აი ასეთნაირად ჩანს, მშვიდობა და როცა ქალიც და მამაკაციც ერთი მიზნისკენ მიდიან. ეს არის მატერიალური უზრუნველყოფა და მატერიალურად ცხოვრების გაუმჯობესება. Ну, вигацистვის ეს არის თავი. Вигацистვის პირადი ურთიერთობა და სიყვარული. Обесмит. Მეორე. Ფინანსურ კარიერული გამართლება. Повнахოთ მეორე. Ფინანსურ კარიერული გამართლება. Აქ იმისათვის რომ გაგიმართლოთ შემოკარგებო, თქვენ კი არ უნდა იდგეთ ერთ ადგილზე. Უნდა გადადგათ ნაბიჯები. მაგრამ ნახეთ ზურგთან დგას ესეთი კვერთხი. Საერთოდ კვერთხები ტაროში არის ენერგია. Რაღაცა საფუძველი არ გივარგათ იმისათვის რომ გადადგათ ნაბიჯები და მოიპოვოთ აი ის რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. ყველაფერი იდეაში იცით, ყველაფერი რაც გინდათ, როგორც გინდათ, მაგრამ რა ვუყოთ ამ საფუძველს რომ ცოტა არ არის მყარი, ხო? Ამიტომ ხომ არ ჯობდა ჯერ ამისთვის მიგეხედათ, აი რაც არის თქვენ ზურგს უკან, აი ეს, რაც გიშლით ხელს რომ ნაბიჯები გადადგათ. Და შემდეგ უკვე მიხედოთ აი ამ თქვენს დასახულ მიზნებს და გეგმებს, რაც აი ძალიან გულით გინდათ და შეიძლება ითქვას აი იცით რაც გინდათ. Მაგრამ ჯერ ეს მოიწესრიგეთ, აი ეს ზურგში რაღაცა პრობლემა უნდა მოაწესრიგოთ. Ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობა, თქვენ წარმოიდგინეთ. Შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემა. ჯერ ჯანმრთელობის პრობლემა მოაწესრიგეთ და აი მერე გადადგით ნაბიჯი. მესამე, სწავლის სფეროში გამართლება. სწავლის სფეროში იწყება ახალი პერიოდი, ახალი შემართებით. Ну ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. ეს სწავლის საკითხი ხლა ეხება იმათ, ვისაც აქვს ეს სწავლის რაღაცა მიზნები, ხო? სწავლაში გამართლება, კი ბატონო, შრომა არის საჭირო თქვენთვის. მეოთხე. საზღვარგარეთ გამგზავრება, ვისაც ჩაფიქრებულია საზღვარგარეთ გამგზავრება. საზღვარგარეთ გამგზავრებასთან დაკავშირებით ცოტა თავი შეიკავეთ უახლოეს პერიოდში. აბა რატომ? რატომ უნდა შეიკავოთ თავი? კი ბატონო, აი ნახეთ. თქვენი ყურებით გზისკენ. აქ ჩანს ესე, იყურებით გზისკენ, მაგრამ მეორე არგანი არის ისეთი, რომელიც მიგვანიშნებს იმაზე, რომ არ არის კარგი პერიოდი იმისთვის, რომ თქვენ საზღვარგარეთ წახვიდეთ. მოიცადეთ, ხო? მოიცადეთ ცოტა ხანს. ანდა პერსონალურად გავშალოთ მე და თქვენ, ვისაც გაინტერესებთ აი ეს შესაფერისი პერიოდის გაგება. პერსონალურად უნდა გავშალოთ და შევეკითხოთ ტაროს. აი ამა თუ იმ პერიოდში აქედან აქამდე ღირს თუ არა გამგზავრება და რას მოგიტანთ ეს პერიოდი. მოდით ნახოთ ახლა აი აქ, აი ამ პერიოდში რომ წახვიდეთ, რას მოგიტანთ ეს პერიოდი თქვენ? რას მოგიტანთ ეს პერიოდი? მოგიტანთ ზევდას, აი. ამიტომ გეუბნებით, აი ეს ბევრს ნიშნავს ეს კარტი. გაქვთ სურვილი საზღვარგარეთ წასვლის, მაგრამ გაითვალისწინეთ აუცილებლად. აი როგორც ახალმთვარეზე არ შეიძლება რაღაცა საქმის წამოწყება, ისე უნდა გაითვალისწინოთ ესეც პერიოდების მიხედვით. რომელ პერიოდში უნდა წამოიწყოთ საქმე, რომ ხელი მოგემართოთ. 4 5 სიყვარულში გამართლება ვნახოთ. სიყვარულში გამართლება შეხედოთ. სიყვარულში გამართლება ასე ჩანს, შემოკარგებო რომ თავდავიწყებით გიყვართ პიროვნება, კონკრეტული პიროვნება და რომ არც ფიქრობთ, ესე იგი რა შეიძლება გამოიწვიოს აი ამ თქვენმა ურთიერთობამ, ამ თქვენმა გრძნობამ, წინ არ იყურებით. აი გინდათ და მორჩა, გიყვართ და მორჩა. სურვილის ასრულება ჩანს, მაგრამ მის მიღმა სად დგამთ ფეხს? ვინ შეგიყვარდათ? რა შეიძლება მოგიტანოთ ამ გრძნობამ? ესეც ხომ უნდა გათვალოთ, ხო? აბა შევეკითხოთ აქვე, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ გრძნობამ?
Ai, ac chans kideva chihuri mdgomareoba. Chihidan gamosla gagichirdebat mere. Ase rom dapikrtit. Meekuse, sasamartloshi sakmis mogeba. Visats ainteresebs sasamartloshi sakmis mogeba. Qvelaperi titkos satkvenot mimdinareobs. Vom nahot fortuna tkens mkhares aris gazlirebuli chanhart. Gadasarevi. Gadasarevi arkanevi amovida sasamartlosan dakavshirebt. Visats ainteresebs sasamartlos sakmianoba. Tu როგორ წარიმართება, ნახეთ, გამარჯვებული. Მონეტების მეფე ამოვიდა და ფორტუნა თქვენთვის. Მიზნის მიღწევა ჩანს. Მიზნის მიღწევა აი ამის მიხედვით. Მიზნის მიღწევა. Ესე იგი, ვისაც სასამართლო რაღაცა პროცედურები აქვს, აი რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურაში, მისთვის ეს წარმატებული არკანები ამოვიდა. Მეექვსე, მეშვიდე. Ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პრობლემა, ვისაც გაწუხებთ მაგალითად რაღაც, ხო? Მიაქციეთ თავს ყურადღება, ნახოთ აბა. Ყველაფერი კარგად იქნება, ავადმყოფობა თქვენგან გადის, წარსულს ბარდება, უფრო იცით დაკავშირებული ეს ემოციებთან. Ემოციებთან არ და დაიმშვიდეთ ნერვები, დალიეთ დასაწყნარებლები და საერთოდ ავადმყოფობის 90% ჩვენს ტვინში იბადება. Თქვენ ხო იცით სათავეს იღებს ჩვენს აზროვნები, ჩვენი აზროვნებიდან, არასწორი მიდგომები, ჩვენი ნერვიულობა, ჩვენი სტრესული მდგომარეობა, ხო? Ყველაფერი დაავადებები ჩნდება ნერვიულობიდან და ემოციებიდან. ვინაიდან იმუნიტეტი სუსტდება და ამის მერე უკვე ავადმყოფობა ადვილად ერევა ადამიანს. Ამიტომ შეინარჩუნეთ პოზიტივი, იმიტომ გეუბნებით ძალიან ხშირად. Პოზიტივი დილით ადგებით თუ არა, გეცინებათ თუ არ გეცინებათ, მაინც იცინეთ. გეღიმებათ თუ არ გეღიმებათ, მაინც გაიღიმეთ. Და აი ასე მთელი დღე, მთელი დღე უკვე ჩვევაში გადაგეზრდებათ აი ეს მოთხოვნილება, რომ გაიღიმოთ. Პოზიტივი, პოზიტივი გამოასხივეთ, გესმით? გამოგიმუშავდებათ ეს თანდათანობით. Თქვენთვისაც კარგია და თქვენს ირგვლივ მყოფებისთვისაც. Მერვე, თქვენი ჩანაფიქრი. Მოდით ვნახოთ აბა თქვენს ჩანაფიქრს. Როგორ ჩანს თქვენი ჩანაფიქრის ასრულება? Გაჩვენოთ. Ამას შეხედეთ, რა ამოვიდა თქვენი ჩანაფიქრი, ჩემოგარგებო. Როგორც მაგიური ადამიანი ისე ამოხვედით. Ტაროში ეს არის მაგი, ჯადოქარი. Რომელსაც შეუძლია რაღაც რაღაცეების, აი ესე, დაუშვათ ადრე თუ არ შეგეძლოთ, ეხლა შეგიძლიათ რაღაცეების განხორციელება. Თქვენ შეგწევთ ამისი უნარები, რაღაცა ბერკეტებს ფლობთ, ეს არის ლოგიკა, გონიერება, ნუ აი რაღაცა სხვადასხვა შნოდა უნარები. უნარჩვევები, მოდით აი ასე ვთქვათ. Რაღაცა უნარჩვევებს იძენთ თქვენ, შეიძლება ცხოვრების მანძილზე, შეიძლება რაღაცა ცოდნით შეიძენთ, ვიღაცის დახმარებით შეიძლება, მაგრამ იქნება ეს. რაღაცას გააკეთეთ. ეს არის თქვენი ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეს არის თქვენი ჩანაფიქრის ასრულებასთან დაკავშირებით. Აი ეს. Მოდით ახლა ვნახოთ. Აი ამ თქვენი ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Რამდენად ახლოს არის ეს თქვენი ჩანაფიქრი. Და შევეკითხოთ წრიულ ტაროს. Რამდენად ახლოს არის ეს თქვენი ჩანაფიქრი და ეს თქვენი გამარჯვება. Ნახოთ. Ძალიან მიყვარს ეს ტარო. Ძალიან მიყვარს. Მომავლიდან მოდის დიდი გამარჯვება. Ბარიერი არ არსებობს. ბარიერი არ არსებობს. ამოვიდა მე-19 არკანი მზე. Ვისაც შვილი უნდა ეყოლება, ვისაც დაოჯახება უნდა დაოჯახდება, ვისაც კარიერული წარმატება უნდა კარიერულ წარმატებას მიაღწევს, ვისაც საზღვარგარეთ წასვლა უნდა საზღვარგარეთ წავა და ხელი მოემართება, ვისაც გამოჯანმრთელება აქვს ჩაფიქრებული და მკურნალობს რაღაცა კურს გადის, ისიც გამოჯანმრთელდება. Მოკლედ ეს არის არკანი, როცა ადამიანი აი ამასთან ერთად, მაგისთან ერთად, ეს მაგია, მაგის არკანია, ანუ ჯადოქარი, ხო? Მაგიური ადამიანი, რომელიც ფლობს რაღაცა სიბრძნეს. Ამავე დროს სამყარო ახლოს არის თქვენთან და რაღაც ძალიან დიდი მადლი გადმოდის და ხელი მოგემართებათ გესმით. Აი ძალიან მრავალმხრივ მოგემართებათ ხელი.
ai ისეთი არგანები გამოჩნდა თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით. Ეხლა სათითაოდ აღარ არის საჭირო რომ ეს წრიული ტარო ყველაზე ესე დავაწყო ვინაიდან აი ეს ზოგადად ეს ორი არკანი უპასუხობს ყველაფერს ყველას პასუხობს გამართლება უმაღლეს დონეზე მაგი თქვენ და აი ასე შემდეგ დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ ისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად აი ამ შვენიერი ინფორმაციის თქვენ ინფორმაცია რომ არ გამოტოვეთ ეს არის თქვენთვის, თქვენთვის არის, შემოკარგებო, თქვენთვის იშლება ეს ტარო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ ქვემოთ, აი ქვევით. ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ თითოეული თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის პირველ რიგში თქვენთვის, რომ მადლიერება უნდა გამოხატოთ აუცილებლად, ტაროს უყვარს მადლიერება. Ჩემთვის არის ეს ძალიან ისეთი სასიამოვნო თქვენი ყოველი დალაიქება. Როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატებისთვის. Ტაროს არხზე არის უკვე 10000 გამომწერი, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგეუბნებით ყველას სათითაოდ, ვინც გამოიწერეთ ჩემი ტაროს არხი და ვინც ახლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით შემოდიხართ და აწი გამოიწერთ, მოკლედ დიდი მადლობა თქვენ, ვინც მისმენთ და ვინც მიყურებთ. ყოველ დღე ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი გაშლა დასასრულს მიუახლოვდა და შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლა ვისაც მოგესურვებათ შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში დავთქვათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე მონაწილეობით და თქვენივე ჩართულობით ექნება მხოლოდ შუამავალი. Ეს იქნება ონლაინში წარმოება ასეთი პერსონალური გაშლები ვიდეოზარის საშუალებით. Უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ პირადად. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისე ყოფილიყავით, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მომავალ შეხვედრამდე.